გართულია გოგო კამერა. ჩემო ძვირფასო აუდიტორია. როგორც ხედავთ, ვარ გაკოხტავებული, გალამაზებული, cool, ტრენდიული დოდი. როგორც ყველასათვის არის ცნობილი და ჩემთვისაც არის ახლა, სადაც თქვენ გაიგეთ, იქაც მე გავიგებდი, დადგა ახალი წელი. გილოცავთ ხალხო დამდეგს. ბედნიერებას, სიხარულს, ხვას, ბარაქას, სიყვარულს გისურვებთ. ჯერა ჯანმრთელობა, ნუ ეცემით ეგრევე სიყვარულს, ჯერა ჯანმრთელობა. რიგში ჩაყენეთ თქვენი პრიორიტეტები. ხო იცით პრიორიტეტები რა არის? ჯერა ჯანმრთელობა და ყველაფერს ეშველება ამ ქვეყანაზე. ხალხო, ყველაფერს არ შეგშურდეთ არავისი. ვიღაც თუ დღეს ბედნიერია, ხო, გაგიხარდეს. ხვალა შენ იქნები ბედნიერი. ვიღაცა რო ჭირის და დგახარ და ხი. ცუდვა. სადღაც იჭირებ. სადღაც არ გინდოდეს. ღმერთო იმდენი მოგვეცი, ხო? ყველას ოჯახში იყოს ხვავი, ბარაქა და ვისთანაც არ იქნება, ხო? გავტეხოთ ეს პატარა ნატეხი პური და სხვას მივაწოდოთ. მივაწოდოთ ობლებს, გაჭირვებულებს, მიუსაფარ ცხოველებს, ხალხო. კუჭის ამოვსება, ხო, არ არის არაფერი. გათენდება დილა და ისე მოხშივდება. რო იცი რომ არა აქვს, ხო, გაუნაწილე. იცოდე მაღლა, ხო, ღმერთი გადაგიხდის ყველაფერს. კარგ შენ შვილებს გადაუხდის და შენ ოჯახს გადაუხდის. გილოცავთ ახალ წელს. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ხვავს, ბარაქას, სიყვარულს ხალხო. სიყვარულის იქით არაფერი არ არის. არაფერი, იცოდეთ. ერთგულების სიყვარულის, ჯანმრთელობის ფასი ვიცოდეთ ხალხო. ყველაფერს ეშველება. დღესა თუ არა, ხვალე ეშველება, ხვალე თუ არა, ზეგე ეშველება. ჩვენ უნდა ვიდგეთ კლდესავით. რაც არ უნდა დავეცეთ, ხო, რო დავინახავთ. შია მიაწოდე. მიაწოდე. ცოტა შენ ჭამე, ცოტა იმან ჭამოს. ეს არის ადამიანობა. გილოცავთ დამდეგს ხალხო. ეს წელი ყოფილიყოს ისეთი, როგორც არასდროს არ ყოფილა. ამინ. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გვანცა, იგივე დოდონა და ერთ-ერთი რაც შემიძლია ვთქვა არის ის, რომ ყველაფერში ვეთანხმები დოდონას. გილოცავთ დამდეგს. კარგი ღვინოა. მადლობა რომ იყურებთ. მადლობა რომ მიმიღეთ ისეთი როგორიც ვარ. მიიღეთ დოდონა, გახადეთ თქვენი ოჯახის წევრი. მე არ შემიძლია უსაზღვროდ ბედნიერი არ ვიყო, შემიძლია ამის გამო დავჯდე და მოთქმით ვიტირო იმის გამო, რომ რითი დავიმსახურე ამ ხელა აუდიტორიის სიყვარული. და კი, მე ემოციური ადამიანი ვარ და კი, მე თქვენს ნებისმიერ გამომწერს, ნებისმიერ დროის დათმობისათვის გიხდით დიდ მადლობას. დროებით შევხვდებით.